ახლა ვარ ცოპიონე ცვლიშვილი, პროექტი ზრუნვის 1000 დღეს ხელმძღვანელი. ეს პროექტი არის საინფორმაციო საგანმანათლებლო პროექტი, რომელიც მოიცავს ბავშვის განვითარების ყველაზე მნიშვნელოვან პერიოდს. ეს 1000 დღე ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდია ბავშვის ცხოვრებაში, ანუ იწყება ჩასახვის მომენტიდან, მოიცავს მშობიარობის პერიოდს და შემდგომს და განვითარებას 2 წლის ასაკამდე. ამ პერიოდში ინტენსიურად ხდება ბავშვის და განვითარება, ხდება მასის ფაქტიურად გაოთხმაგება, სიგრძეში გაორმაგება და აქედან გამომდინარე ბუნებრივია, რომ ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პერიოდს. ამ დროს ხდება მნიშვნელოვანი მორფოლოგიური, ფიზიოლოგიური და ფსიქოლოგიური ცვლილებები. აქედან გამომდინარე ყველაზე მნიშვნელოვანია კვება ამ ეტაპზე, როგორც ბავშვის დაბადებიდან 2 წლამდე, ასევე ორსულობამდე, დედის და ორსულობის პერიოდში. რადგან ყველაზე მნიშვნელოვანი ნუტრიენტების მიწოდება აუცილებელია ბავშვის სწორი ზრდა განვითარებისთვის. ეს პროექტი მოიცავს, როგორც აღნიშნეთ, პროექტი ზრუნვის 1000 დღე არის საინფორმაციო საგანმანათლებლო ხასიათის. ამ პროექტში ჩართულები იქნებიან ექსპერტები, რომლებიც დაგეხმარებიან თქვენი პატარას სწორ და ჯანმრთელ განვითარებაში. ისინი მოგეწყვლიან ამომწორავ პასუხებს, ანუ ბავშვის ზრდა განვითარებასთან დაკავშირებით რებით გასთამენ თქვენ კითხვებს, პასუხებს თქვენთან ერთად ისრუნებენ ბავშვების თქვენი შვილის ჯანმრთელ განვითარებაზე. 1000 დღე არის მნიშვნელოვანი პერიოდი, შეგვიძლია დავყოთ 5 ეტაპად. პირველი ეტაპი არის განეყოფიერებიდან დაბადებამდე, ანუ 9 თვე, შემდგომ დაბადებიდან, ანუ 0-დან 6 თვის ასაკამდე პერიოდი და 6 თვიდან 12 თვემდე, 12-დან 18 თვემდე და 18-დან 24 თვის ასაკამდე.